მეთორმეტე კლასელები წელს პირველად საატესტატო გამოცდებს ჩააბარებენ. განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო აცხადებს, რომ გამოცდისთვის მოსამზადებლად ყველაფერი გაკეთდა. სპეციალისტები კი სისტემაში ხარვეზებს ხედავენ. საპილოტე ფორმატიდან გამომდინარე, მოსწავლეები მარტივ გამოცდებს ელიან, თუმცა იმასაც ამბობენ, რომ მათთვის ეს გამოცდა არ უნდა დაენიშნათ. სასკოლო სისტემის კიდევ ერთი რეფორმის განხილვა კეთი ფარცხალაძის რეპორტაჟში. გამოცდები გვექნება, როცა სკოლას დავამთავრებ ერთი კვირის შემდეგ და გამოცდები კომპიუტერთან ვაბარებ და ანუ სანერვიულო ისეთი არაფერი არ იქნება, უბრალოდ ეს იქნება იმის დამადასტურებელი საბუთი, რომ ჩვენ წლის ბოლოს რა ნიშანიც გვექნება, იმ ნიშანს ვიმსახურებ. მეთორმეტე კლასელმა ხათუნა ხიჯაკიძემ საატესტატო გამოცდების შესახებ ეს ინფორმაცია სკოლაში მისული განათლების სამინისტროს წარმომადგენლისგან მოისმინა, რომელმაც დაამშვიდა, რომ ეს საპილოტე წელია და გამოცდებზე ჩათვლის მისაღებად ელემენტარულ საკითხებზე მოუწევს პასუხი. ამის მიუხედავად მეთორმეტე კლასში ფიქრობენ, რომ საატესტატო გამოცდები განვლილი სასწავლო პროგრამიდან გამომდინარე მათთვის არ უნდა დაინიშნათ. ჩემი აზრით ეს ჩვენთვის არ უნდა ყოფილიყო, რადგან ჩვენ ვიყავით ამისთვის მოუმზადებლები. მაგალითად, ბიოლოგია 2 წელი არ სწავლობთ, საერთოდ არ ქონდა. მე-11 კლასში საერთოდ არ სწავლობთ და ეხლა უცებ რომ 12 კლასში დაგვიწყეს, იმიტომ რომ ატესტატი ჩაგვებარებინა. 60-დან 75000 ამთავრებს ჩაიჭრება 90-95%. განათლების ლიგის პრეზიდენტი და მოქმედი პედაგოგი მანანა ნიკოლეიშვილი საატესტატო გამოცდების საგანგაშო შედეგსელის. საგამოცდო სტანდარტებისა და სახელმძღვანელოების არარსებობაზე საუბრობს და გამოცდისათვის მოსამზადებელ პერიოდს არასაკმარისად მიიჩნევს. ვერ ასწრებენ და ვერც სწავლობენ. შეიძლება ერთ წელიწადში მე-7, მე-8, მე-9, მე-10, მე-11, მე-12, 6 წლის მასალა ისწავლო ფიზიკაც, ქიმიაც, ბიოლოგიაც შეიძლება, ეს არის ყოველად შეუძლებელი. ჩვენ გავანკეთეთ ყველაფერი იმისათვის, რომ ბევრი დრო ქონოდა ბავშვებს. შემდეგ ჩვენ გავანკეთეთ აბიტურის გაკვეთილები და ყველა სკოლაში, ქიმიაში, ფიზიკაშიც, ბიოლოგიაშიც ტარდება აბიტურის გაკვეთილები, სადაც ბავშვებს აქვს შესაძლებლობა, რომ გაიმეორონ ყველაფერი ის, რაც ისწავლეს. და ბოლოს, ჩვენ ვაღიარებთ, რომ ბოლო წლების განმავლობაში იყო სერიოზული პრობლემები საბუნებისმეტყველო საგნების სწავლებასთან დაკავშირებით და იმიტომაც მინიმალური კომპეტენციამ გამოცდების იქნება დაბალი. 8 საატესტატო გამოცდას 12 კლასელები კატის სისტემით კომპიუტერთან ჩააბარებენ. კატის სისტემა დავალების დონის თანდათან გართულებას გულისხმობს. დიმიტრი შაშკინის აზრით პრობლემას არც კომპიუტერის გამოყენება შექმნის, რადგან მისი ინფორმაციით საამისო უნარჩვევებს საქართველოში ყველა მოსწავლე ფლობს. იმის მიუხედავად, რომ განათლების სამინისტრომ საატესტატო გამოცდების პროგრამა რამდენიმე თვის წინ გამოაქვეყნა, გამოცდის შესახებ სპეციალისტები მეტ კონკრეტიკას მოითხოვენ. არ ვიცით რა ფორმატის იქნება ეს ტესტი, რა ტიპის კითხვები იქნება, რამდენი დრო იქნება საჭირო და სხვა. ანუ პრინციპში არაფერი არ ვიცით გარდა იმისა, რა საკითხებთან დაკავშირებით იქნება ტესტირება. ილიას უნივერსიტეტის პროფესორი და განათლების ექსპერტი სიმონ ჯანაშია მიიჩნევს, რომ საატესტატო გამოცდები წელს არა მხოლოდ მე-12 კლასელებისთვის, არამედ საგამოცდო სისტემის ავტორებისთვისაც პრობლემურია, რადგან მისი შექმნა და აპრობაცია გათვალისწინებულ დროში ვერ მოხერხდება. იქნება ისეთ შედეგები, რომელიც იქნება გამოუყენებელი, ან სახელმწიფოსთვის იქნება გაურკვეველი, ნამდვილად არის ეს გამოცდის შედეგები ობიექტური, მოსწავლეებისთვის იქნება პრობლემატური, იმიტომ რომ ისინი ძალიან ბევრ შემთხვევაში იგრძნობენ თავს სხვა დაჯაგრულად, იმიტომ რომ მათი მასწავლებლები ეუბნებოდნენ, რომ ნორმალურად სწავლობენ და უცებ აღმოჩნდება, რომ ვიღაც სხვა ეუბნება, რომ სინამდვილეში ესე არ იყო, ასეთ შემთხვევებისთვის გახდება ეს პრობლემა. შეფასებების მიუხედავად წელს პირველად საატესტატო გამოცდებისთვის მოსამზადებლად მე-12 კლასელები სპეციალურ გაკვეთილებს გადიან. ბოლო 5 წლის განმავლობაში ნასწავლი მასალა მათ წელს საატესტატო გამოცდებამდე უნდა გაიმეორონ.